ეს ერთი მხრივ, ოდესაც შევხედავთ ეს ასამბლეთ, ვიღაცნობა არაკეთილისა, მაგრამ ჩვენ ერთი რამ უნდა დავინახოთ. წმინდა წერილში, წინა სამეთყოლებში დაწერია, ის ხდება და ხშირად ეს წუკისობრი სიამინი, ეს პროცესები ჩვენ თუ უნებრივად უკვე ვიწყებთ ჩურეთაც, უფრო მეტად ღრმავდებით სწორედ იმ პროცესში, რომ ნამდვილად ერთი არსებობს, ნამდვილად არსებობს არაკეთილი ძალა ეშმაკი, ნამდვილად ესა არაკეთილი ძალის მიერ გამოხატულება და გამოშვიდო, რომ ეს წარმოუდგენელი რაღაც ბოროტება, რომელიც მარტო კაც არ ძალუც რო ეს მოიფიქრებია და ეს ბოროტება ასე მოიმუშავოს და ეს გათავხედებაც კი მარტო კაცი იყოს და ეს უშიშობა თუნდაც კაცში, როგორც უსიარსება, ის ვერ გამედავდა, რაც ესაც ხდება ზოგიერთ თავგასულ გათავხედებულ ადამიანებს. ჩვენ ერთი რამე არის, როგორც ჩვენ მეტი ყოველთვის მოგვიწოდებს ვარაზონა შევეკლოთ ბოროტებას, ამდა ჩვენ უნდა ქონდა ჩვენი აი ესეთი მოხდი, როგორც წმინდა ნიკოლოზი გოგასოს, როგორც აღითო სოფლიო კრების როერ მოახლა ღვთის მოკმობელს და ყოფთის დაარტყა თავში ყედა რა ეს სიტუაცია იყო. ამიტომ ჩვენ უნდა ვეძებოთ, რომ ზოგად ადგილას ღვთისთვის საციკლებას საფუძვს მოვაკეთოთ, ზოგჯერ ნახევა საჭირო, ზოგჯერ არ უნდა შევერდეთ ღვთის მაგინებს, რაც შინაგანი მომენტში გეტყვის უნდა გააკეთო. ვიდეო შენი წინაპრები არადოს არ ფანატიკოსობდნენ, იმიტომ რომ მატერია როგორ მოდიოდა ისე ხდებოდა. მოდიოდა ცეცხლმახვილი, ცეცხლმახვილი. მოგიოდიოდ გინები და მითი, ჩვენ ვაჟკაცურად ხდებოდა, უკან არ ვიხედოთ, ეს ქართულიც იქნებოდა თუ სხვა ერის საკმადგენელი. მოდიოდნენ, შემოხატყო თავშა თავისი მწვალებული ისწავლა განათლები თვითონაც. ჩვენც უკვე მოდიოდით ჩვენი წმინდა სახარების ოღონდ. ამიტომ თუ მტერია ასე გათავხედებული არის, შემოხატყოთ ჩვენც უნდა ვეცადოთ, რომ ვერ დავერყოდელი ვარ, მაგრამ ისე შინაგანად აღმედებ, რომ შემოგვიჩვენო ყოფილიყო, უკან არ დავეხებდი ფიზიკურად შეფერებული ყავ ისეთი შინაგანი რაღაც იმომაწო. მაგრამ მეორე მხარეს, როდესაც უკვე შენ დატოპდები ადამიანი, კეცოდება, რომ სულეთ იხლად იმ რისხვას იწევს ადამიანი მტერს აღსრულებს, იმიტომ რომ ქართულ გენში არის ასეთი რამე, რომელიც ღვთის გამო მოიცა ჩვენ. შეიძლება შენი პირადული მოითვინო, მაგრამ დედის გინებას არ მოითვინო. ასია, ესაა ძირითა ხედება. უფალმა რომა ჯვარზე ჩვენი ცოდოთა გამო გაიმშვალა, თავი შეიძლება შეიძლება მოითვინოს, მაგრამ დედის მაგანებას არასდროს არ აპატიებს. ხოდა შეიძლება ყველას დასანახავად მოხდეს ძალიან დიდი სასაული და ეს სასაული იქნება საწესი აი ამ ბოროტების დამხობის საქართველოში. ეს ასე წამს, იმიტომ რომ ღვთისმშობლის მაგინებელს უფალი არ დაუშვებს. ხო ის გათავხედა საქართველოში. და ასე არის, მე მომისმენია დიდი მომისმენია ასეთი რამე, რომ რატომ არ გამოუშვა ღვთისმშობელი დედაზე, სულიწმიდის მალე ხო წირი იყა და უნდა წასულიყო ყველა თავის ყველა და გამოირჩიოს, რომ აი ამ დღეს გამოირჩია ჩემო ხალხო მეთ მასეთ. იმიტომ რომ ამენებსი ამეთქვა. ყველა ღვთისმშობელი და იმ ხელაზე უყვარდა ღვთისმშობელი დედა და უყვარს უფალს, თუ ჯერ ვარყარებოდა, როგორ მოხდებოდა კაცი ისი სიტყვისა, ხო ამაზეც ეს ვერ მოხდა, თვითონ როგორ როგორ დაგაცდებოდა. იმიტომ რომ ღვთისმშობელი ჯერ ჩასახვამდე ღვთისთვის ათხოვებდა, მერე მითუმეტეს ღვთისმშობელი დედა ჩასახვის შემდეგ, რომელმაც ხორცი და სისხლი მიიღო უფალმა მისგან, წარმოიდგინე როგორ ეყარება და ასეთი სათნო ადამიანი, ასეთი მოსიყვარული ადამიანი, ასეთი უზესთაესი ადამიანი, ყველა ქნილებად აღმოტებული ადამიანს არ დაუშვა უფალმა, რომ კარდაკარესია ეარა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ინფექცია ჩვენ მოციქული, მაგალითად წმინდანი ლოგინა თუ სხვა არგიაშიდაც, რომელიც მოცემულაც როგორ ზედაკაცი, მაგრამ დადიოდნენ და ქადაგებდნენ, მაგრამ ღვთისმშობელი დედა ეს ძალიან დიდი სიყვარულს გამოხატავს თავისი შემოქმედა თავისის მიმართებაში და ამიტომ ღმერთმა არ დაუშვეს. და წარმოედგინეთ, თუ ღმერთმა არ დაუშვა და ბოლო ჟამს ღვთისმშობელი დედა ისიც ხატის მეშვეობით, ევერეს თვითსასაუბრო, მისი მადლმოსილებით მოხდება ჩემო ხალხო საქართველოს და სასაუბრო მოქცევა ისეთ რომ წერი ადამიანთან მოგონებით არ იქნება, ვერ აგონია ასეთ თავგასულ ადამიანებს, როგორ მოეთხოვ.
Actually, we have to go down. Amaze Katsi had a hopi crop. Rafis Hills, we die gives you a hope. I'm talking about it here. Ahmadi Municipalia. Tamito is anti crisis dalit, Rumelis, Tessa Catulushi. I said, how head of a Satralis, robot at Seoul, marionette to Nazis, Ikneba, a Satral, it was Georgi, a Satral, some legends, how it's your own spectra. How was that Satragoni? Usually, as if never well as a 20 year is level of silver to be committed mad down from the motives. We are simply a beauty of silver. Pro Amitias was anti crisis. You would have Moses, the Rose to Doctor of Yoshua, and Woods down. Paramus, the Egyptians. As I never want to criticize all the Roman settlement at Catahede and Sakatoloshi, you can never saw Saul with Zileva, Rohasati, Zaleb Magapito, Gabonia Zalian Bejo, him to show with the Disman Zalian, the Ulysses and Zalian. The S. Churnia Romulus Mirma, Magram, Isaleb Romulus, the rest with Narcotis Gamuda, S. Marco Bari gives the ideas out, come with the Woody Puchas, that left the exor political sips. Probably Tetrita and Tamasho and the Tavisitum, Democratic, what will ever second yet. I said the other members of Suspend and the West, Zali and Bura said that the Minus met in one sip da, in Zali Satsky town, Sakatu Shisho with this habit. Probably with the rest, Atheismit, Paris. At Capitolium, we say Gunevada, we say Amunevada. I know what's Don Quixote, we say Mizuachi, Mongonia, Travis Wagle, Pirikit. Togada Hedo, Sadat, Didi Chiria, Didi Brzola, Didi Gamma Muzibaixa, Hodidia, Sadat, Willis Shesseva, Zalian Didi, and Willis. Ola Kalakim, the better Twilis, Vela Kutina, Magra, Ola, the Didi Gamma Muzibaixa, but Willis. Ever Karsa to Shehito. Even though we do, should not treatment is a huge risk. That's with the case as it's made some Tagafi removed as a type of reaction of Yamas. Is a Magata Shinagar Mamitro is for 20 years Gadachina. Is a outdoor story day, 20 years outdoor story day for Rom Mazayam the Reb, where he was chassa, what's been a good chassa for her. Is a chassa, twenty patriarchies, the Zetsiuri, Salimis Mirkamuhatuli, S. Matos Uturo, twenty patriarchies, same Uchuli Zetsisa. Out of Zetsis ideology got a man, not how is it only Matmosilima. Ta is a twenty Zalini deal, Apuchas Modat, Aratsu Bormet, that's with her car to make half a day's poacher and again Tauch called Hells, the Sadat's Mocher. I died about the Zimede, since Rada, Akatolusik, so that committing a woman. Amit was process young as Gonia or Tavis Ratsa. I told Mundat from Yars in Ara, our superlatives, into a trade Zalian be within it. Trend Kamusa his lemon, Kamu, a seward Nelfis Zazogado, but Gadaxeuri, Omel Supal Zaks and Gotteria Safarebashi. And I would call in Yan Sivini, helpful Italian Zaxmans. Emperor told Zalian Sivia to the Ocean of City of the Mian. He's more of a Sakate with Metro, a packet of Abuja Sazagotos. That very Netflix has got a massacre that appeared around Charat's Festival of the Americas, as you look at Sulis Meteba. Amid watching for the trade, as process every training comes up with the Gotta training here is. Sulier Maskatsubis Kamukatuleva, Danahuaris, Tunda Zirshi, that's a Persian culture in Maskatsevi, from Kartuleva, Mat Tavut. I remember the Rapalaz Lereva the Maskatsuva, who again, 22 to 23 is a Maskatsevich or Mats, Okana Kartulev. Oh, 20 square meter, Mats of Tavis, Tola Vish, Riman. Maska Vishmax, Mudur, Satsali, is the Roti is now Shats. Scurriamo Fuzia, the Hofedoran, as it was here, Imhela, Utopia, and the Sazuba Sauber, Sakharov, 6 kilograms, Dakar, Bulibo, Poisminsko, Agam, Paus, Mori Mongoli. So that is it, as you got Mida Nicolosis, Musipole, Akhal Gaza, Jamoke, Mulot, Hinsuchi, Veraita, of Tismova. Then me with Ham, Rubosh, Mice, Mice, Tausi,
ზუსტად ქართულებს ჩამოხსნდა ბევრი აი ჩვენი სიცხვილნაუსი. ამიტომ მოდი შევხედავ ჩვენ მე ძალიან გამიხარდა ბევრი დიდი სპორტსმენები აი ტალახაძე გინდა თუ ძალიან ბევრი ერის ადამიანები რომელსაც თავისი ვაჟკაცობა გამოხატები. და ამიტომ ესა გამო ვიღავნებოდა დანახვა თუ ერში ვის უნდა უსმინოთ შედარებით. ასია ეკლესიაში და ციწებ ეს პროცესი. ზოგიერთ სამყაროდ ასე გამოდის და იმის ნაცვლად რომ ბიჭო მან შენი ფიზიკური დედაც რო შეგიგინოს იქვე უნდა დაიწყო რომ მე შენ მიყარხა და რამე დაიწყო ეს ფარისეულობაც გადადებდა ეს. ეს ფიშობელი დედას ეხება. ტერს არ უსვრება მას. მე როგორ ვიცი ავიღზეთ მე არ მაგრამ მას ის ფაი სადმე რო შეხვდეს ასე გონი არ ვიცი შეიძლება რა წამოგვის არ ვიცი იმ ხელაზე შინაგანად განმაწყოთ ძალიან ცუდად. ეს ძალიან საზღარ რაღაც გავაკეთე, იმიტომ რომ ჩვენ ბარომეტრ უფრილი განიწყება და ფიშობელი დედასა. იმიტომ რომ ჩვენ ავლევთ თვათ მაქსი. ბევრი გამოვიდა და ვითომ ეს ღონისძიებები რაღაც რაც ღვთისგან მოწოდებული სამოცეს, ესა საუბოდასის დამოხატულება. ამ მომჟავოს უფალიმათ. ამიტომ ჩვენ მადლობა ვთხოვთ, რომ სულიწმის მადლი რომელიც მოგვანიჭაღმეთმა მეთმაინებოს უკვე ის დამკვიდრდეს ჩვენში, იმიტომ რომ დამკვიდრეს ამას უნდა წრფელი გული და უბრალო გული უნდა, იმიტომ რომ ქართველები სწორედ ამაში გამოირჩევეთ, მე ქართველს ახლა რომ ისე მივეჩვი თქვენ არები რომ ეს სხვა ეროვნის ადამიანს ვეხებ, ნუ ქრისტიანი ვეჩებს ქართველი ცნება ეს სხვა რომელი ეროვნის ან ქრისტიანი ყველა ეროვნის ადამიანს ამბობ ერთად, აი ესე გავიგეთ თქვენ. იმიტომ რომ ეს სხვა ერის ადამიანებს არ შეურაცხყოფ ამით, რომელიც ღვთისმიერებია და ეგლე არ თვალდებები არიან. იმიტომ რომ აი ახლა მე და დათო ვსაუბრობდით, როცა ეს აქციები მოხდა, არაბი ქართველიგენი ქრისტიანები იყვნენ მისულები კაცო. და ეს კი არა წარმოიდგინე მუსლიმი ტანკისელები იყვნენ ჩასულები იქ. და ეს ქართველები არ არის ქართველი თქვენ გარჩვა ჩვენი. ხო გაგეხადებათ კაცო. აჭარლები იყვნენ ეგ მისული იმაზე. ეს რა გააკეთა? ესე იგი კიდო გეუბნებით, რომ მე აჭარლებს იმ გაგებიშკებ რომ რომელს დავუშავთ მუსლიმანებიც იყვნენ ზოგიერთები, დავუშავთ თუ ზოგი ქრისტიანები შეგულო ჩემი თავის კი რომ ნამდვილი თუ ხარ კაცურსული თუ გარ ხო ჩემო ხარ ეს ასეთ აღვირასობას ვერ დაიწყე. მე არასდროს არ მომეწონება დავუშავ და არც მომეწონებ ვინმე რომ დადგეს და ვინმე აგარეთ მახსოვს ჩემ თანაკლასელ მეთქი რაღაც მომიყვა ერაყში გენი სამოცავი იყო და მივაღენი და მომთხარე ვიყო. არ მომეწონა ეს კაცო. აი ხე იყო და მომეწონა. შენ არ უნდა ეცადო შენ. ეს შენი საქმეა და თუ მოსათხრელი და რამე არის იმასზე და ეშობა და მეთქი მომა და თავის ხელს დაიღებ. შენ სიყვარული დაანახო. ეს უკვე სხვა საკითხია. მაგრამ ის რომ მოდის და გინდა რომ ჩაგაფუთხო სულში და მოდის და გვიწევს ჩვენ არ უნდა დავჩვენდეთ. ამიგე მეც ვარ, თავს უთო, მეც ვარ.